ვინმე? გამარჯობა, არის შემიძლია დაგეხმაროთ? არა იყოს, არ შეწუხდეთ არაფრით. დაეგდე! ია, გენაცვალე, რატომ მოვედით home life-ში ზოგადად? იმდენი რამე ვცადეთ, იმდენი, მაგრამ უშედეგოდ. ქალს აღარ აკავს, აღარაფერს აღარ აკავს. ყველაფერი გამომშრალი აქვს, ფეხის ქუსლები დახეთკილი აქვს. სახისგანი გამომშრალი აქვს, თევზს აღარ აქვს მაგდენი ფარფლი, როგორც ამას აქვს. ბრიტვით ფარფლს საფეს. რა უშველო? ისეთი გაუბედურებული აქვს ფეხის ქუსლები, რომ თვითმფრინავმა რას გონი რო აიღო იმ დღეს საბერძნეთში რო წავედით და ესე აწია თვითმფრინავმა წნევაზე ფეხის ქუსლი გაუსკდა დამპალს, გადაეყლიჩა. აბა, კაი მდგომარეობაა ეხლა ეს. რატო იძახი იასთან ეგრე და რატომ ამცირე ქუსლებზე? გაქვს დახეთქილი და აბა არ თქვა. კარგით, დაგეხმარებით. რადგანაც თქვენ როგორც თქვით და ქერცლი ცვივა, აი აქ გვაქვს ძლიერი დამატენიანებლები, მაგალითად კოლაგენი, პეპტიდი და რა ვიცი, სერიიდანაც შეგიძლიათ აარჩიოთ. და ეს ქუსლების რა გაქვს ის თვითმფრინავში რო გადასკდა? ის აფრენისას რო გაგისკდა? აი ეს ფეხის დამატენიანებელი გვაქვს და ეს არის უმაგრესი სკრაბები, ნახეთ, სამ არომატშია და შეგიძლიათ თქვენი სურვილისამებრ შეარჩიოთ, ზეთოვანია და ძალიან კარგად დაგიტენიანებთ. ასევე ანტისეპტიკი მარილიც გვაქვს. ეს ფეხის სახეზეც შემიძლია რომ გამოვიყენო? არა, სახეს გაჩვენებთ უკვე კოლაგენი. კი, ერთ რაღაცას უნდა გითხრა, ამან ძალიან ცუდი ჭამა იცის კონსერვებსა და კირკებს რო ხსნის, ისე ცუდად ახსნის, რომ სუზე დეწუწება, აი ამ ტანსაცმელებზე რამის არიცხის საშუალება ხო არ აქვს. ენა! ვაიმე, როგორი ფეთხუმი გოგო ყოფილა. ბატონო? არაფერი არა. აი ნახეთ, ეს სპრეი, როგორც მიასხავ, ერთი შეეფრებ მანქანაში და ვსო, არ დექნა აღარ იქნება შენ ტანსაცმელს. გადი. ისეთ ქალად უნდა დაგაყენო და ისეთ ქალად უნდა გაქციო მთელი გლდანი. მუხიანი, გობრონიძე, სოფელი გლდანი, გლდანულა, მარტყოფი, ზედაზენი, რა ვიცი, აღარ ვიცი, ყველა შენზე უნდა ლაპარაკობდეს და ფეხზე უნდა იდგეს. არ მიხარ! წადი რა, შენ რა გინდა, რაში მაინტერესებს ქალად რო არ მარგიხარ? შენ მოდი გახდი ქალი და ამბიციები მერე მოიმატე. ვინმე? ვინმე?